მოგესალმებით, ეს არის მილენიალი, მე კი ნუკრი შოშიშვილი გახლავართ. დღეს ჩვენი სტუმარია ქართული ოცნების თავმჯდომარე თბილისის საკრებულოში და ჩვენი მეგობარი ოთარ გრიგოლია. დღეს ცოტა განსხვავებულ ფორმატში შემოგთავაზებთ. დღეს ჩვენ განვიხილავთ რაღაც ნიუსებს, კონკრეტულად აი წინა კვირის ნიუსებს, რაც მოხდა და რაღაცნაირად კომენტარს გავაკეთებთ. პირველ რიგში მოდი იმით დავიწყოთ, ეუთო ოდირის განცხადებით. მოკლედ, არ ვიცი შენ უყურებ თუ არა ოპოზიციურ არხებს, მაგრამ თუ გადართავ, აბსოლუტურად სხვანაირი ინტერპრეტაციაა. იქ წერია, ამბობენ, რომ მოკლედ ახალი არჩევნები უნდა ჩაატაროთ. ეს ნუ TV პირველს რო გადართავ, ეგრე მოგეწოდება ეს ინფორმაცია. ზოგადად რა ხდება მაგასთან მიმართებაში რა, იმიტომ რომ ბევრი არის გაურკვევლობაში. ხო და მართლა ისეთი დასკვნები იყო, რომ მეორედ უნდა ჩავატაროთ თუ არ იყო ეგეთი დასკვნები? რა თქმა უნდა, ეგეთი დასკვნა არ იყო, იმიტომ რომ როგორი რამე იცი, არ ერიდება ეუთო ოდირს თუ დასკვნა დასაწერია ისეთი, რომელიც ითვალისწინებს ხელახალ არჩევნებს და ლეგიტიმაციის პრობლემატიკება, მაგასაც წერენ ხოლმე და ნუ არაერთი დასკვნა არსებობს ბელორუსზე, რუსეთზე, რა ვიცი, მათ შორის აზერბაიჯანზეც ძალიან მძიმე დასკვნები. ჩვენი დასკვნა იდეაში არაფრით არ განსხვავდებოდა წინა დასკვნებისგან, არსებითად იმ ძირითად ბრალდებებზე, რაზეც ქონდა აქცენტი გაკეთებული ოპოზიციას, ნათქვამია, რომ ნუ პრაქტიკულად არ არის გამოხილებული ყურადღება, ხო, რა იყო ეს გაჟონვის საკითხი, ეს სიების საკითხი, საუბარი იყო იმაზე, რომ რაღაც 300 000 ადამიანი სომხური კარუსელი დაატრიალეს და ნუ აბსოლუტურია არასერიოზული განცხადებები რაც იყო, ნუ ამ ყველაფერზე პრაქტიკულად არ არის გამოხილებული ყურადღება და ძირითადი ყურადღება გამოხილებულია იმაზე, რომ სადღაც ვიღაცამ თქვა, რომ ვიღაცა დააშინეს და ეს დაშინების ფონი იყო პოლარიზაცია და ასე შემდეგ. ანუ როგორი რამე იცით, არავის არ შეუძლია დაადგინოს რამდენი ადამიანი დააშინეს თუ არა, როგორ უნდა გამოიძიო ეს ყველაფერი, ვინ დაადგინა რომ დააშინეს, როგორ გამოიძიეს. ვამბობ, რომ დამაშინეს. მერე რაღაც ხო უნდა იყოს, რომ ჩემი თქმა რაღაცნაირად მტკიცებულებად, თუ უბრალოდ ეს თქმა არის საკმარისი იმისთვის, რომ მტკიცებულებად ჩაითვალოს. ანუ რაღაც ალბათ უნდა იყოს გარკვეული რაოდენობა ადამიანების, ვინც დაშინდა, ხო? ნუ შეუძლებელია ეგეთი რაღაც გამოძიება და ეგეთი რაღაცის დადგენა საერთოდ. მე მგონია რომ ამ ნაწილშიც ეუთო ოდირის დასკვნა, ანუ რა ვიცი, აი უბრალოდ ეს იყო, რომ სულ არაფერის არ ჩაწერას, ალბათ ეს ჩაწერეს, იმიტომ რომ ნუ ამაზე საუბრობდა ოპოზიცია და ესეთ ფონი იყო. წინასაარჩევნო პერიოდი, არჩევნების წინა პერიოდი იყო 7 და საუბარი არის კიდევ იმაზე, რომ ნუ ამ დავების განხილვის მექანიზმი არ იყო საკმარისად გამართული. დანარჩენი, ანუ არსებითად ამის იქეთ მე დაკითხული მაქვს ეს დასკვნა, ამის იქეთ არ მიდის და თუ რამეზე არის საუბარი იმაზე, რომ ნუ არსებობს განცხადებები, არსებობს პოზიციები ოპოზიციაში, მათ შორის და ნუ აი ვიღაცები ამას ლაპარაკობენ. აი ამის იქეთ აღარ მიდის დასკვნა. და ძალიან მნიშვნელოვანი რა არის კიდე ერთი, რომ მათ შორის ნათქვამია, რომ პოლარიზებულია გარემო, მაგრამ ეს პოლარიზებული გარემო მხოლოდ სახელმწიფოს არ მიემართება, იმიტომ რომ მედიაზეა ეგ საუბარი და მედია ორივე მხარეს არის და ოპოზიციური მედია უფრო მეტია პირდაპირ, ესე რომ დავთვალოთ რა, რაოდენობრივად, ხო? იცი რა არის ოთარ, აი მთლად ისე კარგად იყო საქმე, როგორც მაგალითად ქართული ოცნება ამბობს. აი მაგალითად პრემიერი ამბობს, რომ ეუთო ოდირის დასკვნიდან ირკვევა, რომ არჩევნები იყო თავისუფალი და კონკურენტული. ანუ ნახე, რო შევაჯამოთ, იქნებოდა აქ დადებითიც და ალბათ უარყოფითიც რა, ხო, რაღაცა ნაწილში. ხო. ეს უარყოფითი ნაწილი არის იმის საფუძველი, რომ რაღაცა მეორე ჩატარდეს არჩევნები. რა თქმა უნდა არა, ნუ ეს აბსურდია ამაზე საუბარი, ხო, ვინც წაიკითხავს ქართული ვერსიაც დაიდება ალბათ, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ინგლისურ ვერსიაში მის განხილვაში, რა თქმა უნდა, კრიტიკული ნაწილებიც არის, მაგრამ ეს კრიტიკული ნაწილები ვერაფრით ვერ გადაფარავს და ვერ იქნება საპირწონე იმ სხვაობის, რომელიც ქართულმა ოცნებამ დადო სხვა ოპოზიციურ პარტიებთან შედარებით, ხო? და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი რაც არის, ანუ რაზეც საუბრობდა ოპოზიცია, რაზე ლაპარაკობდა ოპოზიცია, ხო? ეს იყო გაჟონვა და ანუ კონფიდენციალობის დარღვევა, ეს იყო 300 000 გაყალბებული ხმები თუ 400 000 გაყალბებული ხმა და ეს იყო სიების საკითხი. აქ სიების საკითხი სხვათა შორის ძალიან პოზიტიურ კონტექსტშია მოხსენიებული, რომ აუდიტი ჩატარდა ამ სიის და ნუ სია შეუძლებელია რომ მოკლედ ეს სიები რაც იყო იმის გაყალბება და ნუ რომ ადამიანები გადიან რამდენიმე ეტაპს სანამ ის იდენტიფიცირება მოხდება. მოკლედ ეს ნაწილი არჩევნების დღე მათ შორის შეფასებულია საკმაოდ პოზიტიურად. ნუ ერთადერთი რაზეც შეიძლება საუბარი რომ. და კრიტიკული, ერთადერთი კი არა, რამდენიმე ნაწილი რაც არის კრიტიკულია, ერთი მთავარი არის ის, რომ პოლარიზებულია გარემო, მეორე და მნიშვნელოვანი არის ის, რომ იყო დაშინება, რომელსაც ნუ ვერაფრით ვერ დაასაბუთებ, რომ ფიზიკურად შეუძლებელია ამის გაკეთება, ეს არის და ესენი ეყრდნობიან იმ მედიებს და ოპოზიციურ განწყობილ პოლიტიკოსებს, რომლებიც და მათ შორის ალბათ CSKO-ს თანამშრომლებს, რომლებიც ამაზე საუბრობდნენ, ოღონდ ამას არ ასაბუთებდნენ და მესამე იყო არჩევნების შემდგომი განხილვის მექანიზმი, ანუ გასაჩივრების მექანიზმთან დაკავშირებით პრობლემები. ამის იქეთ ეს დასკვნა არ მიდის, არსებითად ვამბობ, რაღაცა შეიძლება კრიტიკული კიდევ იყოს, მაგრამ არსებითად ამის იქეთ არ მიდის და ეხა მაყურებელმა გადაწყვიტოს ეხა აი ეს არის თუ არა საკმარისი პირობა, რომ ხელახალი არჩევნები ჩატარდეს, რა თქმა უნდა არ არის, იმიტომ რომ წინა არჩევნებზე დაახლოებით იგივე იყო ნათქვამი, იმის წინაზე დაახლოებით იგივე იყო ნათქვამი და ამაზე ბევრად კრიტიკული შენიშვნების და კრიტიკაც მოგვისმენია, უფრო სწორედ გვინახავს დასკვნები და ნუ მთავარი რაც არის ამერიკის შეერთებული შტატების ესე იგი დასკვნას რო კითხულობს პარლამენტის თავმჯდომარე, უარესი რაღაცები წერია იქ. აი, ჟურნალისტების დაშინება წერია, გაცილებით ისეთი უხეში დარღვევებია. მაგრამ აქ ერთი ისეთი მომენტია რა, არის თუ არა, აი ყოველთვის ესე ჩანს ხოლმე, რომ რაღაცნაირად სტრატეგიული კომუნიკაციები რაღაცნაირად ჩავარდნილია და რა გაგებით ვამბობ რა, რომ იქ დეзинფორმაცია თუ განსხვავებული ინტერპრეტაცია, ეს ერთია, მაგრამ ხო შეიძლება რაღაცნაირად ფორმატი გამოინახოს, რომ რაღაცა დასკვნები, ანუ საზოგადოებამ მიიღოს რაღაც ნეიტრალურად, რაღაცნაირად ისე, რომ ფართო განხილვის საგანი იყოს. ნუკრე, აი მე ნახე როგორი მე მინდა ეხლა უფრო სწორედ ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმაზე, ამ კითხვას მოსდევს ის, როგორი რა პროცესები მიმდინარეობს ახლა, ხო? ეხლა მიმდინარეობს პროცესი ქართველების გაყოფის. ხო. რომელიც საქართველოდან არ არის ყველაფერი წამოწყებული, ეს არის უცხო გავლენების მხრიდან, გავლენის ჯგუფების მხრიდან წამოწყებული პროცესი, რომელიც ითვალისწინებს ჩვენი საზოგადოების დაყოფას, მათ შორის კახელების და უშვიათი რაღაცა ქირურგების მარშებად და გურულების მარშებად და არ ვიცი კიდე პროქტოლოგების მარშებად და ეს დაყოფები და ეს რაღაც მიკროიდენტობები კიდევ უფრო შიგნით დაყოფებს და კიდევ უფრო შიგნით პრობლემებს იწვევს. მაგალითად, წარმოუდგენლად მიმაჩნია, რა ვიცი, აი გურულების და კახელების და რა ვიცი, რაჭველების მარშების მოწყობა საქართველოში მე ვფიქრობ და მეგრელების და ასე შემდეგ, რომ ამას არაფრის კარგის მოტანა ჩვენი ქვეყნისთვის არ შეუძლია. გარდა იმისა, რომ ჩვენ გვაქვს გარკვეული უახლოეს ისტორიაში, უახლოეს ისტორიის ბოლო პერიოდში ცოტა მძიმე პროცესები გავლილი ამ კუთხურობებთან დაკავშირებით და ჩვენი ეთნონაციონალისტური რიტორიკა ხშირ შემთხვევაში იყო მტრული გარკვეული ჯგუფების მიმართ, ქართველი საქართველოს მოსახლეობის და ქართველი ჯგუფების მიმართ და ამ რაღაცა წარსულის აჩრდილებთან ეხლა ჭიდაობა, მე ვფიქრობ, რომ კარგის არაფრის მომტანი არ არის. და მეორე, ეს დაყოფა საზოგადოების კიდევ უფრო მეტ განსხვავებულობას გვანახებს, რომ იცი რა, შენ გურული ხარ რა და მე მეგრელი ვარ და მე შეიძლება რაღაც ეტაპზე კიდე სხვა ტიპი ვარ, გაიგე? ანუ აი ეს დაყოფები კიდევ უფრო კარგად ვლინდება ქართული ოცნების ამომრჩეველსა და ნაციონალური მოძრაობის ამომრჩეველს შორის, ხო? ანუ დღეს საკითხი ესე დგას, რომ ან ქართული ოცნების მომხრე ხარ, ან კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის მომხრე ხარ. ეხლა ის რო არ გამოგვივიდეს ერთი და იგივე პოზიციაზე, ეხლა გეთანხმები, მაგრამ მოდი შევეცდები იმათი ადვოკატი ვიყო. აბა. პირველი, ნუ ის რომ შენ ახსენე, რომ ეხლა ისინი არიან ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები. იქ ეხლა სტატუსები რა კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის, ხო. ხო, იქ სტატუსები რაც ხვდება. დიახ. იქ არის ძირითადად ის, რომ ჩვენ არა ვართ რა, არც ერთის და ჩვენ ვართ სხვა, ჩვენ ვართ საზოგადოება რა, ეგრე პოზიციონირებენ. ხო ესეა, ყველა სტატუსზე მაგაზე ამახვილებენ ყურადღებას თუ ძალიან ნაცი არ არის ადამიანი. იქ ხელოვანიც, იქ ყველა მაგაზე არის ძირითადად გამახვილება. ანუ აქციის მონაწილეებზე ხო, აქციის მონაწილეებზე აი მაგალითად ხელოვანების მარში. ხელოვანებს აი არა ვარ რა, არც ნაცი და არც რას ითხოვს ხელოვანების მარში? აი ეგ ცოტა მე გამიჭირდება მაგის თქმა, მაგრამ ნუ ვითხოვ რომ აი ევროპისკენ რო არ მივდივართ რა, აი ეგეთი წარმოდგენა აქვს. ანუ ნახე, აქ არის მერე უკვე ჩემთვის პრობლემა რა. ესე იგი რაღაცნაირად კომუნიკაციური პრობლემა არსებობს, ხო ეგრეა? რომ შენ როდესაც ამდენი ადამიანი მინიმუმ გაურკვევლობაში თუ მარე, თუ არ ფარისევლობს და მართლა გაურკვევლობაშია და მართლა ისე გაიგო, როგორც გაიგო. მაშინ კომუნიკაციის ჩავარდნასთან გვაქვს საქმე. მაშინ ხო არ ჯობია რაღაცნაირად უნივერსიტეტები გახდეს ღია სივრცეები, სადაც პოლიტიკოსები მივლიან, სტუდენტებს დაელაპარაკებიან. ხო არ ჯობია რაღაც ღია სივრცეები შეიქმნა, სადაც მანიპულაციის საშუალებას აღარ მისცემ მათ ტვ პირველს და ფორმულას და ასე შემდეგ. ნახე, ანუ ჩვენ საზოგადოებაში სამწუხაროდ ჩადებულია ძალიან სერიოზული ნაღმი. აი როგორც ამბობენ, დაქენსელების კულტურა, ვოუქიზმი, დაქენსელების კულტურა და ნუ უარყოფა, მორალიზმი. ანუ ვიღაც შენ დავუშვათ რაღაცა დაწერე, ხო, შენ დაწერე სტატუსი, ან თქვი მოსაზრება თქვი შენი მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით და შენ მოდის ვიღაცა, არ ვიცი, მოქალაქე X-ი და გეუბნება, რომ იცი რა, შენი პოზიციის გამო გრცხვენოდეს. კი ბატონო, ნუ მრცხვენოდეს, მაგრამ რა პოზიციის გამო, რატომ, რაში მაკრიტიკებთ? არაფერი, მე უკვე ჩემთვის ყველაფერი ცხადია. ანუ ეს არის, ნახე, ეს კი არ არის კონკრეტული ადამიანის ინფანტილიზმი. ეს არის არსებული მიმართება, დავალება, უფრო სწორედ, გარედან მართული პროცესია. აქედან რა ხდება? და აი გეტყვი ეხლავე, რომ საერთოდ არ გაიკარონ განსხვავებული აზრი, რომელიც არ არის ის მოსაზრება, კიდევ ერთხელ, რომელიც დაშვებულია იმ ჯგუფში, რომელიც მართავს ამ აქციის დრამატურგიას. მაგალითად, თუ შენ ამბობ, რომ არჩევნები შენი აზრით არ გაყალბებულა, ანუ შენ ავტომატურად ამოვარდნილი ხარ და მათთან დისკუსიას ვერ აწარმოებ, იმიტომ რომ არ მიგიღებენ. ანუ ვერ იტყვი სიტყვა, ვერ კომუნიკაციაში არ შემოვლენ, ინტერაქცია არ შედგება. ვიღაცასთან არ შედგება, იმასთან, ვინც უბრალოდ ბრმად გაყვა, იმასთან შედგება სამაგიეროდ. შენ, ანუ შენი გამოცდილება მაინტერესებს, ანუ შენ ბოლო პერიოდში გამოცდილება, შენი გამოცდილება ამ დაძაბულობის ამ პერიოდზე გეუბნები, შეიძლება რაღაც ეტაპზე ხვალდაც ეგ მოხდეს რაღაც განტვირთვის და გადატვირთვის მომენტი, მაგრამ ეხლა ამ ეტაპზე გქონია ისეთ ადამიანებთან ღია დისკუსია, რომელიც სადაც გამოკვეთილი პოზიცია აქვს აქციებზე დგას, მათ შორის დამქენსელებელია და რაღაც თემაზე სერიოზული დისკუსია წარგიმართავთ? ისეთ სახეებთან არა, მაგრამ აი მეორად სახეებთან, ახალგაზრდა ბიჭებთან, გოგოებთან კი. და ანუ მოყვებიან ლაპარაკში. იცი რა, მათი წარმოდგენა არის დაახლოებით ესეთი, რომ აი ევროპას წყვეტს და რუსეთი შემოდის. ხო და ის განცხადება ეხლა მე მესმის თან რა ვერ გაიგეს, კარგად მესმის რა, რა ვერ გაიგეს. ეს მოლაპარაკებების არ გახსნა აღიქვეს როგორც იმათ, რომ აღარ მივდივართ. მოლაპარაკებების არ გახსნა კი არა. ნახე, ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ვართ აყვანილი მძევლებად და აი ეს ეტაპები მოლაპარაკებამდე მისული და ევროკავშირში გაწევრიანებამდე მისასვლელი ყველა ეტაპი გამოყენებულია ჩვენს წინააღმდეგ როგორც შანტაჟის მექანიზმი, რომ იმუშაონ არსებული ხელისუფლების ასე ვთქვათ, დელეგიტიმაციისთვის ერთი მხრივ და მეორე მხრივ იმისთვის, რომ განწყობები გააუარესონ მოსახლეობაში ხელისუფლების მიმართ. ხო, ხვდები შენ რაც თქვი, ეს მოითხოვს რაღაც მშვიდ გარემოს, ეს მოითხოვს ტერმინების ცოდნას, ეს მოითხოვს პროცესების ცოდნას და ტიპი ლოზუნგით, რომ ისე რა ქვია, ევროპას გვწყვეტენ და რუსეთში შევდივართ, ეს უფრო იმუშავებს ვიდრე ესეთი ისა, ხო, ახსნა. ამიტომ უშუალო კომუნიკაცია დაამყარო, ამისთვის გჭირდება სტრატეგიული კომუნიკაციები გქონდეს გამართული გარკვეული. ნახე, ჩვენ ეხლა რასაც ვაკეთებთ მე და შენ, დღეს მე რო შენთან მოვედი, შენ დამიძახე. მე ჩემ მიზანი რა არის, რომ მე ველაპარაკო იმ ადამიანებს, რომლებიც დავუშვათ შენს ბლოგს უყურებენ, პირობითად, ანუ შეიძლება შემთხვევით ნახონ და გაიგონ განსხვავებული პოზიცია. მიზანი ჩვენი, ანუ ის რო არ ელაპარაკება, რა მე პრემიერ-მინისტრი ყოველ მეორე დღეს ბრიფინგს მართავს და ნახე როგორი რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ გვესმოდეს, რომ სიმარტივეში ხშირად არის ხოლმე ხაფანგი. ანუ თუ შენ გეუბნებიან, რომ აი ჩვენ არ გვიღებენ ევროკავშირში იმის გამო, რომ პრემიერ-მინისტრმა რაღაც განცხადება გააკეთა და ამას მერე გიდასტურებს ვიღაცა ევროკავშირიდან, ანუ იმდენად მარტივი სქემა, რომ აქ დამარხული არის რაღაცა ვირისდავი. ანუ სადღაც არის პრობლემა, იმიტომ რომ ესეთი მარტივი არ შეიძლება იყოს ესეთი კომპლექსური პროცესი, ხო, რომ აი ქართული ოცნებას უცებ ერთ მშვენიერ დღეს გაიღვიძა და ევროინტეგრაცია აღარ მოუნდა, ხო, როცა მთელი ეს პერიოდი შენ არა გაქვს ხუთოსანი იყო. რამდენ ადამიანს ჯერა ეგრე? ხო, ნახე, თემა ეგ არის. ჩვენი პოზიცია კიდევ უფრო რთულია, ნახე, მისატანად მოქალაქეებთან. ჩვენი პოზიცია საბოლოო ჯამში რა არის? ჩვენი პოზიცია არის შემდეგი, რომ ჩვენ იმის გამო, რომ არ ვიყავით ყურმოჭრელი მორჩილები გარკვეული ძალების და არ მივიღეთ ის მონაწილეობა ამ გახურებულ პროცესში, რაც ეხლა მიმდინარეობს უკრაინაში, ანუ საუბარია რუსეთის თავდასხმა უკრაინაზე და აქ ჩვენი როლი არ იყო ისეთი აგრესიული, როგორცაც ამას ელოდნენ, ამის გამო ჩვენ ცდილობენ ჩვენს, ასე ვთქვათ, დაქენსელებას, გლობალურ დაქენსელებას. ანუ დაქენსელება რას ნიშნავს, რომ ის რა გარკვეული ჯგუფები ცდილობენ, რომ ეს ხელისუფლება ამის გამო ამ ხელისუფლების დელეგიტიმაცია მოახდინონ და გადატრიალების მცდელობების მე მესმის, ოთარ, მაგრამ ერთ რამეს გეტყვი. აი მაგალითად ორბანი ავიღოთ რა. ორბანი საჯარო გამოსვლებში ყოველთვის ახსენებს გეოპოლიტიკურ ცვლილებებს. ის ახსენებს იმ ლოგიკას, რატომაც ესე იგი ეს აკეთებს ესეთ პოლიტიკას, რატომაც დგავს მაგალითად ნაბიჯს რუსეთთან მიმართებაში, ესეც, რატომაც დგავს უკრაინასთან მიმართებაში, ესეც და ის ხსნის ამ გეოპოლიტიკურ ლოგიკით. ჩვენთან ვაღიაროთ რაღაცები რა, მიდის რაღაცა პროცესები, არ შექმნეთ რაღაცა მეტა ენა, აი რაფარული მოდი, ალეგორიების ენა შევქმენით, მაგრამ ღიად არ ვამბობთ, რომ მსოფლიო წესრიგი, ანუ უმაღლესი თანამდებობის პირები არ ამბობენ, რომ მსოფლიო წესრიგი შეიცვალა. მოკლედ, როგორ წარმოგიდგენია ეგ შენ? როგორ წარმოგიდგენია, რომ ესე იგი ორბანი არის, ორბანის უნგრეთი არის ნატოს წევრი და ევროკავშირის წევრი. გაცილებით მეტი თავისუფლება აქვს მას თვითრეპრეზენტაციაში, ვიდრე საქართველოს, რომელსაც უყურებენ όπως პერიფერიას და როგორც ევროპის დასალიერს. როგორ შეიძლება და მაგ ნაწილში ჩვენ რო ეს რიტორიკა ავირჩიოთ, პირობითად გეუბნები. რიტორიკაზე არ ვამბობ, მაგრამ არა აუცილებელია პრემიერ-მინისტრი იყოს. ვიღაცამ ხო უნდა რომელიღაც პოლიტიკოსმა ეს არა ექსპერტმა, არამედ პოლიტიკოსმა ხო უნდა თქვას, რომ აი ხალხო, გეოპოლიტიკური სიტუაცია იცვლება, აგერ გვაქვს ისე ეგზისტენციალური გამოწვევა, ომი არის და ამ ომს რაღაცნაირად უნდა ვუშველოთ თავს, აგერ არის რაღაცა მოთხოვნები, რომელსაც ვერ დავაკმაყოფილებთ. ეს არ ისმის, ეს არ ისმის. ანუ როგორ არ ისმის, ანუ საბოლოო ჯამში ჩვენ მაგას ვამბობთ. ჩვენ მაგას ცალსახად ხო ვამბობთ, რომ არის ომი და ამ ომში ჩვენი ჩათრევის ძალიან რეალური შანსი იყო. ჩვენ რომ ის პოლიტიკა გაგვეტარებინა, რასაც გთხოვდნენ, ანუ გაგვეგზავნა ამ შემთხვევაში მოხალისეები უკრაინაში, იარაღი გაგვეგზავნა, მერე აგრესიული რიტორიკა გვქონოდა ამ შემთხვევაში ამ გახურებული პერიოდში, როდესაც რუსეთი და უკრაინა ომში და სანქციები დაგვეწესებინა. ხო, ნუ აი პრაქტიკულად ხო ომის რიტორიკაში გადავდიოდით და ომს ხო არაფერი აღარ უდგებოდა წინ, ხო? ანუ ჩათრეულები ვიქნებოდით ამ კონფლიქტში. და ამას ხო ვიძახით ღიად, რომ ჩვენ რეალურად პრაქტიკულად შეიძლება ესე პირდაპირ არ გეუბნებოდეს, რომ აი წადი და ავტომატი აიღე და ომი იომე, მაგრამ ამ მოქმედებების შედეგად ხო ომი გარდაუვალი იქნებოდა. ხო მაგას ჩვენ ვამბობთ. მაგას ვამბობთ. ხო, ანუ ამიტომ აქედან გამომდინარე ეხლა ვერ დააბრალებ შენ ქართულ ოცნებას იმას, რომ არასაკმარისად როგორ ვთქვა, საკმარისად გასაგები არ იყო ის, რასაც ჩვენ ვსაუბრობდით. მე მგონი საკმარისად გასაგები იყო, იმიტომ რომ 54%-მა ეს დაიჯერა. დაიჯერა კი არა, დაინახა. არა, ნახე, იქ რომ მშვიდობაზე იყო ორიენტაცია, ის მივხვდით რაზეც იყო. წინასაარჩევნოდ ვამბობ. ხო. იქ გასაგები იყო რაზეც იყო. მე სხვა რამეზე ვამბობ. მე იმაზე ვსაუბრობ, რომ იმ გეოპოლიტიკური არც პრინციპში აი რა იცვლება შენ მითხარი აბა და მე შემიძლია ან დაგეთანხმო ან არ დაგეთანხმო. აი გამოვიდეს თქვას, რომ აი ჩინეთის ეგ შემოსვლა ცვლის ამას და ამას და გვიქმნის უსაფრთხოებას, იმიტომ რომ რუსეთი არის დამოკიდებული ჩინეთზე, ჩინეთის შემოსვლით რაღაცების გარანტიები გვაქვს. ჩინეთის შემოსვლა ჩვენ პრაქტიკულად გვიქმნის უსაფრთხოებას, პრაქტიკულად რუსების მხრიდან. ვინ თქვა ეს? ექსპერტებმა თქვეს. ხო. პოლიტიკოსებმა არ თქვეს. მაგაშია საქმე, რომ აი მე რა პრობლემა მაქვს, იცი, მაგას მე ვხსნი, მაგრამ მე მეუბნებიან, რომ შენ რო ამბობ, ეგ შენი აზრია რა, ეგ არ არის, მითხარი აბა ვინ თქვა ეს ოცნებიდან. აქვთ ესეთი პოზიცია ოცნებიდან. ეს აკლია, მე არ მე მესმის, რომ პრემიერ-მინისტრი, უმაღლესი მართველები ჩვენი ამას ესე ვერ იტყვიან. ეს მესმის, იმ გასაგებია, მაგრამ არის ქვედა რგოლები, ხო? რომელსაც შეუძლია ეს გეოპოლიტიკური, სხვათა შორის ბევრ ქვეყანაში ესეც ხდება რა, როდესაც ამზადებენ საზოგადოებრივ აზრს ეს. ესე გასაგებია, მაგრამ ნახე, ამ შემთხვევაში ჩვენ ეხლა იმაზე საუბარი, რომ ჩინეთის შემოსვლა ჩვენს, დავუშვათ, იგივე საპორტო ინფრასტრუქტურაში და პორტის ოპერირება ჩინური კომპანიების მხრიდან, რომ გარკვეულწილად ეხლა თავისთავად ცხადია, რომ რუსეთის შემაკავებელი ერთ-ერთი ფაქტორი იქნება, იმიტომ რომ ჩინეთისთვის მიუღებელი იქნება. საქართველოს დესტაბილიზაციაში ჩართვა. მაგას გულისხმობ სავარაუდოდ, ხო? ხო. ხო, ანუ ეგ ნუ ლოგიკურია, ნუ ესე რომ მოხდება. არა, იქიდან მხარე სხვა რამეს ამბობს. ეუბნება ახალგაზრდებს, რომ ეგ რუსეთისთვის კეთდებაო. ამ ლოგიკას არ ვითარებენ. არა, ნუ ეხა ნუ გასაგებია, ნუ მარტივად რომ ვთქვათ მაშინ, კი ბატონო. ჩინეთი და რუსეთი არ უდრის ერთმანეთს და ჩინეთის ამ შემთხვევაში შემოსვლა, მსხვილი კაპიტალის, ჩინური მსხვილი კაპიტალის საქართველოში შემოსვლა მნიშვნელოვნად ამცირებს რუსული აგრესიის შანსებს. ესე ვთქვათ. კი ბატონო. ანუ ეს მე მგონია რომ იმდენად თავისთავად ცხადი რამეა, რომ ნუ შეიძლება მართალი ხარ, რომ ამას უფრო მეტად ჭირდება ახსნა, მაგრამ ის რომ ჩინეთის ამ რეგიონში შემოსვლა და ჩვენს ქვეყანაში კონკრეტულად ამ მსხვილი ინვესტიციებით და მათ შორის ამ პორტის ინფრასტრუქტურით მნიშვნელოვნად რომ ამცირებს რუსეთის აგრესიის შანსებს, ეს არის ცალსახად და ერთმნიშვნელოვნად საღი აზრი. უბრალოდ არ გაიჟღერა ეგ ოცნებიდან ამან. ამ ეს გაიჟღერა საექსპერტო ჯგუფებიდან. ნუ რა მნიშვნელობა აქვს ამას? ნუ ეს საღი აზრია რა. ეს აქვს რა გეტყვი რა მნიშვნელობაც. ანუ ბევრი დღეს არის მსოფლიო, ნუ წესრიგი აღარ არსებობს ის რაც იყო, ხო? დაინგრა. რა თქმა უნდა. და დღეს ორიენტირება აღარ არსებობს. არ იცის ახლა აი სტუდენტი ის იმ ადამიანი რომელიც დგას, აღარ იცის რას დაეყრდნოს. ის რაც ძველი არის, მას ენგრევა თვალწინ და მესმის რომ ამას ვერ ხედავს ოღონდ. ხო, ვერ ხედავს. შეიძლება არ უყურეს საერთაშორისო სიტუაციას, ისევ ძველი სამყარო გონია, ეგრე გონია რა მაგას, რომ ეხლა რუსეთი დროებით ესე რაღაც წამოდგა და ისევ წააქცევენ. ესე შეიძლება ესე გონია ამას და ეხლა ჩვენ შანსებს ვმაზავთ იმით, რომ ესე არ ვიქცევით, ეგრე აგრესიულად არ ვიქცევით. რუსეთი ეხლა წააქცევენ თუ არა რა მნიშვნელობა აქვს, ჩვენთვის საფრთხეა და ნუ ეხლა უნდა გადავირჩინოთ თავი, ხო? ეხლა რა მნიშვნელობა აქვს. ესეც რო იყოს, რომ დროებითად წამოდგა, მათი დამოკიდებულება აქაც აუხსნელია, ნუ მაგას გულე. აქ არის ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, ნახე. გარკვეულწილად არის რაღაცა იდეა, ხო, რაღაცა იდეა, საგარეო პოლიტიკური იდეა. ეს საგარეო პოლიტიკური იდეა აქამდე ცხადი იყო, ეს იყო ევროკავშირი. მაგრამ აი ამ სიტუაციაში შენ როდესაც აი მაგალითად ხელშეკრულება ევროკავშირთან, როდესაც არა გაქვს შენ ეს გაშლილი საზოგადოებაში. აი პირობითად ღვინის მოყვანა, ხო? ღვინის მოყვანა. იმისთვის რომ ქართულმა კომპანიამ ევროკავშირის შიგნით ღვინო აწარმოოს, საჭიროა გადააგზავნოს მონაცემები, მე საფრანგეთში არის, იქ ლაბორატორიაში, იქიდან მიიღოს დასკვნა და მხოლოდ ამ სტანდარტების დაკმაყოფილების შემთხვევაში მას შეიძლება ღვინის ეგ პროტექციონისტული მექანიზმია. და შენ არ უხსნით მოკლედ იმას, არ არის გაშლილი, ეგ რელიგიურ დონეზეა ჯერ კიდევ დატოვებული, რომ რა ეკონომიკური სარგებელი და რა ეკონომიკური საფრთხე ჩნდება ამ პროცესის დროს საქართველოში. მაგალითად აი აზერბაიჯანში ალიევმა რამოდენიმე წლის წინ სამი წელი დაჭირდა, მოიყვანა ეკონომისტები, საექსპერტო საზოგადოება მოიყვანა და დათვალეს რა სარგებელი შეიძლება მქონოდა ევროკავშირის შესვლით აზერბაიჯანს და რა დანაკარგი. და დასკვნა აჩვენა, რომ უფრო მეტი ეკონომიკური დანაკარგი ექნებოდა ვიდრე პლიუსი. ეს ალბათ მესმის, რასაც ამბობ. ხო, ნუ აზერბაიჯანის შემთხვევა კიდე განსხვავებული შემთხვევაა, იმიტომ რომ იქ ნავთობია რაღაც სხვადასხვა ფაქტორები. სხვა შეკითხვა, რაციონალიზაცია როდის უნდა დავიწყოთ? ანუ რელიგიური თემიდან ანუ ჩვენ რაციონალიზაცია როდის უნდა დავიწყოთ? ანუ ნახე, ეს რაციონალიზაციის საკითხი, ეხლა მარტივად რო შენს მაყურებელს რო ავუხსნათ. ანუ სად ჩანს, რომ ჩვენ ადამიანებს საერთოდ დაკარგული აქვთ რაციონალიზმი, არა, საღი დამოკიდებულება საერთოდ ევროკავშირის როგორც ფენომენის მიმართ. საქართველოში ევროკავშირის ევროპარლამენტარები რომ ჩამოდიან, რომლებიც თავის ქვეყანაში არ არიან ნორმალურად ცნობილები, აქ ხვდებოდნენ როგორც წმინდანებს. ანუ ეს რაღაცა 50 100 კაციანი ჯგუფი რაღაცა ცდილობდა შეხებოდა ამ ხალხს, რაღაცა დერეფნები გაუხსნეს და sanctions მოკლედ ანუ სიგიჟე ხდებოდა, აბსოლუტურად აუხსნელი რაღაც ხდებოდა. ვინმეს გარედან რომ ენახა, დაუშვათ, შენ რომ გენახა დაუშვათ ეს რაღაცა სადღაც მეოთხე, მეხუთე სამყაროს ქვეყანაში ჩასულ მისიონერებთან მიმართებაში, ნუ არ გაგიკვირდებოდა, მაგრამ ნუ საქართველოს რომელსაც აქვს პრეტენზია რომ ევროკავშირის ქვეყანა გახდეს და ნუ ეს ადამიანები რომლებიც ევროკავშირის ნაწილად მიიჩნევენ თავს, ესე როცა იქცევიან, ეს არის აუხსნელი და გაუგებარი. ეს რა რისი მიზეზია, რამ გამოიწვია ეს ყველაფერი? ეს გამოიწვია სრულმა იდეალიზაციამ დასავლური კულტურის, დასავლური ცივილიზაციის რა, არა მხოლოდ ევროკავშირის. როდესაც ადამიანებს გონიათ, რომ თუ რამე სიკეთე იქნება სამყაროში, ყველაფერი დასავლურია და თუ რაღაცა დემოკრატია და დაუშვათ არ ვიცი, ეკონომიკური განვითარება იქნება, სიმდიდრე თუ რაღაცა, ყველაფერი არის დასავლეთი. დასავლეთი მნიშვნელოვანია, ძალიან დიდი ლოკომოტივია, მათ შორის დემოკრატიული ადამიანის უფლებების და ეკონომიკური განვითარების, მაგრამ დასავლეთი ცალსახად და ერთმნიშვნელოვნად რაღაცა წმინდანების გაერთიანება არ არის, ხო? იქ არიან ქვეყნები, რომლებსაც აქვს თავისი ინტერესები, ამ ბიუროკრატიას, რომელიც ევროკავშირის სახით არის ცნობილი, აქვს აბსოლუტურად კიდე განსხვავებული პოლიტიკები, რომლებიც წინააღმდეგობაში მოდიან ხშირ შემთხვევაში ნაციონალურ პოლიტიკებთან, რომ ამ ბიუროკრატიაში არიან ადამიანები, რომლებიც არ მოქმედებენ ზოგადად ევროკავშირის ინტერესების სასარგებლოდ, რომ არსებობს გარკვეული ინტერესთა ჯგუფები არსებობენ, რომ არსებობს კორუფცია, რომ არ იგივე რაღაცა ადამიანური პრობლემები არსებობს, რაც შეიძლება შეგვხვდეს ნებისმიერ ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში, ხო? და მიღება აპრიორი ევროკავშირის და ევროპის და ნებისმიერი სხვა ქვეყნის როგორც რაღაცა აბსოლუტური სიწმინდის არის სრული სისულელე და არასწორი გაგება საერთოდ სამყაროს შემეცნების, სამყაროსთან მიმართება არის არასწორი, ასე მსგავსი. თავისთავად ცხადია, ჩვენ მოგვიწევს იმის გააზრება რაღაც ეტაპზე, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ უფრო მეტად რაციონალურები და პრაგმატულები. თუ ჩვენ ვამბობთ, რომ მივდივართ ევროკავშირისკენ, თავისთავად ცხადია და მე მგონია, რომ ჩვენ საკმაოდ კარგი შანსები გვაქვს, რომ ამ მიმართულებით ვიაროთ და ბევრი სარგებელი მივიღოთ ამ გზაზე. მეორე მხრივ უნდა ვხედავდეთ იმას, რომ ჩვენ გვაქვს რაღაც გარკვეული ტიპის ნაციონალური ინტერესები და ნაციონალური გამოწვევები, როგორც არის დავუშვათ რუსეთი, როგორც არის ვაჭრობა ჩინეთთან, როგორც არის ჩვენი რეგიონალური კონტექსტი, სამხრეთი თურქეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი და ასე შემდეგ. თუ ჩვენ ამაზე სერიოზულ ლაპარაკს არ დავიწყებთ და მე დარწმუნებული ვარ, მე ჩემი განმოსახედიდან ერთადერთი პოლიტიკური ჯგუფი, რომელსაც ამაზე ნაფიქრი აქვს, ამასთან დაკავშირებით გარკვეულ ეტაპზე დისკუსიასაც მართავს შინი ჯგუფში მაინც, ეს არის ქართული ოცნება. სხვა არც ერთ ჯგუფს ამაზე საერთოდ არანაირი საჯარო განცხადება არ აქვს გაკეთებული. ყველა გეტყვის, რომ ანუ ევროპაში მივდივართ მხოლოდ რა ვიცი, აი, მივდივართ ევროპაში, დამთავრდა, ანუ ევროპაში რომ მიდიხარ, ან რა გინდა ევროპაში, ან უსაფრთხოების ნაწილი როგორ არის, ან ჩვენი რეგიონალური კონტექსტი რა იქნება, ჩვენი კონტრიბუცია რა იქნება, რას მივიღებთ, ამას მოქალაქეებს არ ელაპარაკებიან. ეუბნებიან, რომ ევროპა არის და დასავლეთის ცივილიზაცია არის ცალსახად სიკეთე და დანარჩენი ყველაფერი ბოროტება. ნუ ბუნებრივია ეს ხალხიც ამ დიქოტომიაშია, ვინც აქციაზე დგას და გონია, რომ დავუშვათ თუ ეხა ხვალ არ მიგვიღეს ევროკავშირში, აუცილებლად მოვხვდებით ჯუნგლებში, ხო იცი ის ისტორია ალიევთან დაკავშირებით, ხო? ბორელთან რო ქონდა ურთი ისა ლაპარაკი, ბორელს ეკითხება, ბორელი ეუბნება, რომ ევროკავშირი არის სამოთხე და დანარჩენი მისი გარეთ არის ჯუნგლები. ხო, ნუ ბაღი თუ როგორც არის. და ნუ მაშინ ამან უთხრა, რომ თუ ჩვენ ჯუნგლები ვართო, მაშინ ჩვენ ჩვენგან თავი შორს დაიჭირეთო. ანუ ნახე, მათი წარმოდგენა ჩვენთან მიმართებაში შესაცვლელია, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ევროპულ პოლიტიკოსებს საქართველო რუკაზე არ იციან სად არის. არათუ ინტეგრაცია, რუკაზე არ იციან სად არის და ისეთ ემოციურ ტექსტებს ლაპარაკობენ საქართველოს შესახებ, გული აგიჩუყდება და შეიძლება იტირო. მაგრამ რო სიღრმისეულად რო დაელაპარაკები, საერთოდ არ ადარდებთ, ეს მათი დღის წესრიგის ნაწილია, პოლიტიკური დღის წესრიგის ნაწილი, იმიტომ რომ რაღაცა დაავალეს. მაგალითად მე ევროსაბჭოში ჩემს ერთ-ერთ კოლეგას, რომელიც ევროსაბჭოს კონგრესის წევრია, ნუ საქართველოზე გამოვიდა ძალიან ცხარე ისეთი სერიოზული განცხადებებით და პოეთ ნუ მეგონა რომ ნუ ალბათ მეთქი რეგიონს ძალიან სერიოზულად იცნოს, ნუ იცის რა არის, ნუ როგორც მე ნამყოფია სადმე საქართველოს სომხეთში, აზერბაიჯანში. აი მხოლოდ ნამყოფი არ იყო საქართველოში და სომხეთში. მას ეგონა, რომ საქართველოს შავ ზღვაზე გასასვლელი საერთოდ არ ქონდა. ამიტომ ჩვენ ცოტა მეტი პრაგმატულობა და ნაკლები აღფრთოვანება გვჭირდება, მე მგონი, როდესაც ამ თემებზე ვლაპარაკობთ და არ ვიცი, თუ ეს პრობლემა შენ ხედავ საზოგადოებაში არსებობს ისეთი დრამატიზმით, მოდი დავიწყოთ ლაპარაკი ამაზე, რომ რაღაცეები გაცილებით უფრო რთულად არის, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია. ჩვენ დაწყებული გვაქვს. მე ყოველ შემთხვევაში ვცდილობ, რომ გარკვეულწილად აი ეს გეოპოლიტიკური რეალობა უნდა შემოვიდეს რა, იმიტომ რომ გასაგებია, რომ 2008 წლის შემდეგ ძალიან მოწყვლადები ვიყავით. ძალიან მოწყვლადი სახელმწიფო იყო საქართველო, ობიექტურად ავიღოთ. ეხლაც შეიცვალა უკრაინის ომით და რაღაცები რესურსები გამოგვირჩა. თორე, ნუ ეხლა დღესაც კი ნახევარი საათი ჭირდება, ხო, რუსულ ტანკებს, რომ საქართველო ორ ნაწილად გაყონ. დღესაც კი და ეს საშიშროება დღესაც არსებობს, არცაც არ გამქრალა. მაგრამ აი აქ არის ერთი მნიშვნელოვანი მომენტი. ეგ უბრალოდ ეხლა მოდი ვიმსჯელოთ. აი ეს არის მაკეინის ინსტიტუტის დირექტორი ლორა თორნტონი, რომელმაც ნუ ქართულ ოცნებას დაემუქრა პრაქტიკულად, უთხრა შავ ტყეს გელოდებათ, რომ მოკლედ ის მაკეინის ინსტიტუტია, სადაც გავჟონა ინფორმაციამ, რომ გვამი ჭირდებოდათ, ხო, იმისთვის, რომ პროცესი შეცვლილიყო. ალიევმა თავის დროზე მიიღო ესეთი დადგენილება რამოდენიმე ორგანიზაცია, რომელიც აწყობდა ტრენინგებს, საქართველოშიც აწყობს ეს ორგანიზაცია ტრენინგებს, ის აკრძალა აზერბაიჯანში. ქართულმა მხარემ, შენი აზრით, უნდა იყოს უფრო რადიკალური თუ ესეთი პოლიტიკით, უბრალოდ ხილების პოლიტიკით უნდა ვიყოთ და დავიცვათ თავი. იმიტომ რომ აი რა პერმანენტურია თავდასხმა, ხო? ნუ კაი, ერთხელ ძლიერი ხარ, ორჯერ ძლიერი ხარ, სამჯერ ძლიერი ხარ. სადღაც ხო შეიძლება სისუსტემ რაღაცა გარღვიოს, საიდანაც გარღვევს რა ესეთი. ანუ გარანტიები ხო გვჭირდება რაღაცა ის, რომ ესეთი რაღაცა ორგანიზაციები არ დიდი გავლენა არ ექნება შიდა პოლიტიკაზე. ხო. ნუ ერთი ძალიან სასახელად და ერთმნიშვნელოვნად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქალბატონი ლორა უკვე ძალიან დიდი ხანია გვემუქრება ქართულ ოცნებას და ნუ მის და სამწუხაროდ და ჩვენგან საბედნიეროდ ის რაცაც გვემუქრებოდა არასოდეს არ ამხდარა. რაც შეეხება ინსტიტუტებს და მაკეინის ინსტიტუტს და ნუ ნეოკონების ინსტიტუტებს, რომელიც ნეოკონების ინსტიტუტებს რას ვგულისხმობ? ამერიკის შეერთებულ შტატებში არსებულ წარმოდგენას გარკვეულ პოლიტიკურ ჯგუფებში, რომ ესე იგი აი ამ ამერიკის ჰეგემონიის ინტერესების ირგვლივ უნდა იტრიალოს მთელმა სამყარომ, ხო? ამ წარმოდგენას პოლიტიკურ კლასში ცალსახად და ერთმნიშვნელოვანი მხარდაჭერა ყველა მხრიდან არ აქვს, თავისთავად ცხადია, ადამიანების საკმაოდ დიდი ჯგუფი პოლიტიკოსების და ისინი, ვინც ეხლა ახალი ადმინისტრაცია საკმაოდ კარგად მე მგონი აცნობიერებს იმას, რომ ესეთი დამოკიდებულებით ამერიკა თვითონ კარგავს საბოლოო ჯამში გავლენას, იმიტომ რომ აშინებს მესამე სამყაროს ქვეყნებს და იმ ქვეყნებს, რომლებსაც სადაც ამერიკული გავლენები ისეთ ძლიერი არ არის, როგორც ტრადიციული არ არის ყოველ შემთხვევაში, როგორც თავში სხვა ქვეყნებშია და ისინი ირჩევენ აბსოლუტურად სხვა გზას, დაუშვათ მათი ჰეგემონიის გასაგრძელებლად. პირობითად ავიღოთ. ნეოკონების ჯგუფი არის ყველაზე აგრესიული ჯგუფი, ხო, ამ საგარეო პოლიტიკაში, რომლებიც აწყობენ გადატრიალებებს, რომლებიც აწყობენ აკერმანი იყო ჩამოსული საქართველოში. ნუ აკერმანი რო იყო ჩამოსული მათ შორის და ნუ ასე შემდეგ, ნუ ნეოკონების, ესე ვთქვათ, ეს ახალი ლიბერალური პოლიტიკები, ახალი, უფრო სწორედ ნეოლიბერალური და ნეოკონსერვატული პოლიტიკები, რომლებიც აღებული აქვს გეზი ამერიკის შეერთებულ შტატებში დიდი ხნის წინ აიღო გეზი ამან. დღეს გადახედვას ექვემდებარება. დღეს პრაქტიკულად ტრამპმა ამის რევიზია მოახდინა თავის დისკურსით, ხო? ანუ მათ შორის გადატრიალებების მოწყობის თვალსაზრისით არაერთხელ ახსენა, ხო, ტრამპმა, რომ ამერიკის საქმე არ არის სხვა ქვეყნებში ისე ჩარევა, რომ იქ ხელისუფლებები შეცვალოს, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში იქ მოდიან მერე ისეთი ადამიანები, რომლებიც კიდევ უფრო აუარესებენ სიტუაციას. მაგალითად ის, რომ ამერიკა არ უნდა შესულიყო ერაყში და ეს ტყუილი იყო, როდესაც ამბობდნენ, რომ იქ ატომური იარაღი იყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ამერიკის ესეთი ჩარევა შიდა საქმეებში ქვეყნებისა, არ მხოლოდ ამერიკის ამ შემთხვევაში ის ნეოკონსერვატული ჯგუფები არიან ევროკავშირშიც, ხო, რომლებიც მერე გაძლიერდნენ, ისე დატრეინინგდნენ, რომ დღესაც ამ დისკურსში არიან და ვერ გადადიან ამ დისკურსიდან, რომ დღემდე გონიათ, რომ ანუ ეს აგრესიული პოლიტიკა მუშაობს. სინამდვილეში ეს პოლიტიკები არ მუშაობს, იმიტომ რომ ამ პოლიტიკებმა ჩვენ რეგიონში მოიტანა ბევრი ომი. და დღეს ჩრდილოეთით და სამხრეთით ჩვენ ომები გვაქვს, ხო? ანუ ეს იყო გადაყირავება ასადის რეჟიმის, ეს არის მიმდინარე დაძაბულობა, რაც არის ირანში, ეს არის ომი ისრაელში, ღაზას სექტორში, რა ვიცი, სომხეთი და აზერბაიჯანი. ანუ ბევრი პრობლემებია ჩვენს ირგვლივ, თუ რომელიც მეტწილად და მნიშვნელოვანწილად შექმნილია ამ აგრესიული პოლიტიკების შედეგად, ხო? და ის მე ძალიან დიდ იმედებს მაძლევს ტრამპის ახალი ადმინისტრაცია მაგ თვალსაზრისით, რომ მათ შეიძლება უფრო სხვანაირად დაინახონ, სხვა კონტექსტში დაინახონ ეს საკითხები და ჩვენთან მიმართებაში დამოკიდებულება და რაც შეეხება უშუალოდ ასაკრძალია თუ არა რაღაცა, ხო? მე მაქვს ესეთი პოზიცია რა. ჩვენთვის მაგალითი ვერ იქნება აზერბაიჯანი ცალსახად, მაგრამ შეიძლება რაღაც ეტაპზე აზერბაიჯანიც იყოს მაგალითი. თუ საქართველოს ნაციონალურ ინტერესებთან აგრესიულ კონფლიქტში მოდის გარკვეული ორგანიზაციების საქმიანობა და. აქ შეიძლება ამან წარმოიშვას კრიზისი იმ დონის, რომ ჩვენს უსაფრთხოებას შეიძლება შეექმნას სერიოზული პრობლემა, ანუ ეგზისტენციალური საფრთხე დაგვიდგეს, ნებისმიერ ორგანიზაცია უნდა აიკრძალოს ესეთ შემთხვევაში. მაგრამ თუ ისინი არ გაცდებიან, ბუნებრივია, აი ამ რაღაცა დაშვებულ ნორმებს და რაღაცა ფარგლებს, თავისთავად ცხადია, ჩვენ უნდა ვებრძოლოთ ასეთ ორგანიზაციებს და რა ვიცი მაგათ რა სხვა რა ინტერესები აქვთ, მხილებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რა, ნუ უნდა იყოს თუ არა საქართველოს ეროვნული რაღაცა იდეა ერთ-ერთი, რომ საქართველოში მეტი აღარ მოხდეს გარედან ინსპირირებული რაღაც რევოლუციერებები და სამხედრო გადატრიალებები. ანუ ჩვენ ეხლა რეალურად ხო ვიცით, რომ 91 წელსაც გარედან იყო ინსპირირებული, 2003 წელსაც და ეხლა რაც იყო მცდელობები, ისაც გარედან იყო მხარდაჭერილი, ხო? ეხლა წარუმატებელი იყო, მაგრამ მაგას არა აქვს მნიშვნელობა. ანუ ეს რომ საქართველო აღარ იყოს გადატრიალებებისა და ხავერდოვანი რევოლუციების ქვეყანა. ხო, ჯეფრი საქსმა ძალიან კარგი რაღაცა თქვა ამ საკითხზე, ანუ იმ ინტერვიუში არა, რომელიც ქართულად არ ნათარგმნი, ერთ-ერთი ინტერვიუა, სადაც ამბობს შემდეგ რაღაცას, რომ თუ ქვეყანაში გადატრიალება არ შესაძლებელი, ის ქვეყანა მინიმუმ უახლოესი 10 წლეულების განმავლობაში ვერ შედგება სახელმწიფოდ. იმიტომ რომ თუ შენი ინსტიტუტები ისეთი სუსტია, რომ ამ ტიპის შარევებმა შეიძლება ძალიან დააზიანოს იმ დონეზე, რომ სახელმწიფო ჩამოიშალოს, ანუ შენ სახელმწიფო არ გაქვს. ანუ ჩვენ ეხლა არ ვიცი, ახალგაზრდების რაღაც გარკვეულ ნაწილს ძალიან უხარია ხოლმე და იძახის, რომ აი პოლიციელები დაიღლებენ და ჩვენს მხარეს გადმოვლენ. პოლიციელი თუ დაიღალა და სახელმწიფო გადატრიალება შედგა და პოლიციელი თუ ჩაბარდა როგორც ინსტიტუტი, თუ დამარცხდა, ჩვენ მინიმუმ 30 წლით უკან მივდივართ. უკან მივდივართ არა იმ თვალსაზრისით, რომ რაღაცა ეკონომიკურად ჩამოვიქცევით. ეკონომიკურადაც ჩამოვიქცევით, მაგრამ მივდივართ გაურკვეველ მდგომარეობამდე, როდესაც ხო სირიიზაცია რა, აი ეს არის გაურკვეველი შეიარაღებული ჯგუფები, იმიტომ რომ არავინ დათმობას არ აპირებს, როდესაც ქართულ ოცნებას აქვს მხარდამჭერთა აბსოლუტური უმრავლესობის მხარდაჭერა, უბრალოდ ამომრჩეველთა მხარდაჭერა. საქართველო ოცნება ესე ფეხი ფეხზე არ გადაიდებს და არ დააკვირდება და არ უყურებს იმას, როგორ ხდება მისი, ასე ვთქვათ, დელეგიტიმაცია ძალადობრივი გზით. მათ შორის ის ჯგუფები, რომლებიც რადიკალურად არიან განწყობილი და საერთოდ მათთვის წარმოუდგენელია იმ ადამიანების ხელისუფლებაში მოსვლა, ვინც იქნებიან ბენეფიციარები ამ გადატრიალების ვინ იქნება გადატრიალების ბენეფიციარი? მაშინ ორი რაღაცაა საჭირო, თუ ლოგიკურად გავყვეთ რა. პირველი, მაშინ ისტორიის რევიზიაა საჭირო, უახლესი ისტორიის, რომ ეს ყველა აი 91 წლიდან დღემდე შეფასდეს როგორც გარე გადატრიალებები რა, სახელმწიფო გადატრიალებები. რევოლუციის სახელები მოცილდეს, იმიტომ რომ არანაირი რევოლუციები, არც ვარდების რევოლუცია და აი ეხლა რასაც აპირებდნენ რევოლუციის სახელით, ეგენი არ იყო. და გადატრიალება იყო. ხო, გადატრიალებები იყო, სახელმწიფო გადატრიალება იყო. დაფინანსებული, დრამატურგია მართული და ასე შემდეგ. და საქართველოში იყოს მხოლოდ ერთი წესი რა, ეგ იყოს ეროვნული იდეა, რომ საქართველოში ძალაუფლება ცვლა არის მხოლოდ არჩევნების შედეგად შესაძლებელი და არა სხვა საშუალებები. ჩვენ თუ გვინდა როდისმე გვქონდეს სახელმწიფო, ისეთი სახელმწიფო, უბრალოდ სხვა სახელმწიფო გვაქვს, მაგრამ ისეთი სახელმწიფო, რომელსაც ყველა ვნადრულობთ, სადაც არის სიმდიდრე, სადაც არის ადამიანის უფლებები და სადაც არის ადამიანური ღირსება და დემოკრატია, მაშინ გვჭირდება ის, რომ საქართველოში გადატრიალებები არ მოხდეს. თქვენ წარმოგიდგენიათ საფრანგეთში გადატრიალების მოხდენა? არა. საფრანგეთში ნებისმიერი მცდელობა გადატრიალების მოხდენისა ამ მოხდენას, ანუ ამ გადატრიალების მცდელობას შეხვდება ძალიან ბრუტალური ძალა. ისევე როგორც გერმანიაში, ისევე როგორც შვედეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებში და ასე შემდეგ. ძლიერი და გამართული სახელმწიფოების გადატრიალება არის შეუძლებელი. თუ ჩვენ გვინდა გვქონდეს სახელმწიფო, ჩვენ სახელმწიფოში გადატრიალება შეუძლებელი უნდა იყოს. და მე ეხა არ ვიცი, ეს პროპაგანდა მაინც აბნელებს ადამიანების გონებას, მაგრამ ძალიან მარტივია განსაზღვრო და შეაფასო რეალურად გვაქვს თუ არა სახელმწიფოში ისეთი მდგომარეობა, რომ გადატრიალება არის აუცილებელი. თუ დესპოტიაში ვცხოვრობთ დავუშვათ რა. სადაც არის რაღაცა ერთი მართველი და რომელიც ჭამს ადამიანებს და დავუშვათ მთელი პოლიტიკური კლასი მის დაქვემდებარებაშია, ეკონომიკა მის დაქვემდებარებაშია, თუ არ არსებობს თავისუფალი აზრის გამოხატვის სივრცე, არ არსებობს თავისუფალი მედია, ხო, ამ გარემოში ხო არ ვცხოვრობთ რა, პირიქით ხო? ჩვენი ქვეყანა დღეს არის ყველაზე დემოკრატიული რეგიონში. არ არსებობს უფრო ახლოს მდგარიც კი. გვაქვს თავისუფალი მედია,. აზრის გამოხატვაში არავის ხელს არ უშლიან. პოლიტიკური პარტიები რამდენიც გინდა იმდენი არსებობს. მათიდან დაფინანსება გაცილებით უფრო ლიბერალურია ვიდრე სხვა ქვეყნებში. არ აუქმებენ ტელევიზიებს, არ აუქმებენ პოლიტიკურ პარტიებს თუ რაღაცა განსაკუთრებულობს იგი არ ჩაიდენენ, ხო? ანუ ამ ვითარებაში, როდესაც ვიღაცა ლაპარაკობს იმაზე, რომ გარდაუვალია ხელისუფლების ცვლილება, არის უბრალოდ ან დაინტერესებული ადამიანი, ან სულელი. მოდით ცოტა გადავიდეთ თემაზე. ტრამპმა განაცხადა, ეგეთი ნიუსია, რომ მოკლედ აკრძალავს სქესის ბავშვების სქესის შეცვლას. ეს ნიშნავს თუ არა გლობალურად, როგორ გგონია, ზოგადად აი რა ვუწოდოთ, LGBT იდეოლოგიას უწოდებენ, ხო? ამის როგორც იდეოლოგიას, მე ეხლა იმ ხალხთან არანაირი პრობლემა არა მაქვს. მე ეგეც ვაცხადებ, მე მაქვს პრობლემა იმაზე, რომ ეს არის იდეოლოგია, იდეოლოგიასთან მაქვს მე პრობლემა რა, კონკრეტულად. ეს არის თუ არა, ნუ ყოველ შემთხვევაში ამ იდეოლოგიის დასასრულის დასაწყისი. ნუ ეხლა ტრამპის ერთ-ერთი მთავარი ხაზი იყო LGBT და იდეოლოგიის და ზოგადად ეს ამერიკაში არსებული ლიბერალური დისკურსების და წამოსული გარკვეულწილად იდენტობის პოლიტიკების რღვევის დისკურსი არის ტრამპის შემოტანილი საერთოდ გლობალურ უახლოეს ბოლო პერიოდში, ხო, როგორც მნიშვნელოვანი საკითხი და მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც არის გადასაჭრელი, ხო? ტრამპი ყოველთვის იძახდა იმას, რომ ნუ LGBT ასე ვთქვათ, აქტივისტები არიან ყველაზე აგრესიულები, ვინც კი მას შეხვედრიან, იმიტომ რომ ნუ ყველაზე მეტად ისინი არიან ხოლმე მის წინააღმდეგ. ისევე როგორც საქართველოში, ვინ არიან დღეს ბარიკადების პირველ ხაზზე, ხო? ადამიანები, რომლებიც არიან აი ამ რაღაცა იდენტობის პოლიტიკების ნაწილი. ჩვენ უნდა ავუხსნათ მაყურებელს რა განსხვავებაა უმცირესობებს, სექსუალურ უმცირესობებს შორის და LGBT ესე ვთქვათ, იდენტობებს შორის, იდენტობის პოლიტიკებს შორის. ესე იგი, გადაწყვიტა რაღაც გარკვეულმა ჯგუფმა, არ ვიცი, დასავლეთში, რომ ესე იგი ეს სექსუალური უმცირესობები უნდა შეუქმნას მათ იდენტობა, რაღაც კონკრეტული იდენტობა, შეუქმნას მათ იდეოლოგია და ამ იდეოლოგიის დროშით უნდა დააფინანსოს ეს ხალხი და ნუ მოკლედ წარმოაჩინოს ეს როგორც ემანციპატორული პოზიტიური დისკრიმინაცია აწარმოოს. ხო, პოზიტიური დისკრიმინაცია აწარმოოს და მათ ხელში ჩაუგდოს აბსოლუტურად დიდი ნაწილი მედიის, ჩაუგდოს ხელში რაღაცა მორალის და ეთიკის რაღაცა მორალის პოლიცია. ხო, მორალის პოლიცია, ანუ პირველი ვინც რაღაცას რო დაწერ, პირველი ვინც შემოგივერთება, ეს რაღაცა იდენტობის პოლიტიკებში რაღაც იდენტობის ჯგუფები, რომლებიც დაფინანსებული არიან ყველანი აბსოლუტურად რაღაც საზღვარგარეთიდან და ეს ადამიანები გამონათებენ, რომ აი შენ სისხლის მსმენი ხარ, მოგწონს ხალხს რო ცემენ და ნუ ეს იგიჟე რა, ეს პირველი ადამიანები არიან, ვინც პირველი გიწერენ კომენტარს Facebook-ებზე. ყველაზე აგრესიულები არიან, ხო? და ანუ საუბარი რაზეა? ჩვენ ყველას უნდა გვესმოდეს ორი მნიშვნელოვანი რამე, რომ ერთია პოლიტიკური აქტივიზმი LGBT ჯგუფების და მეორეა სექსუალური უმცირესობების უფლებები რა. სექსუალური უმცირესობების უფლებები არის გარანტირებული საქართველოს კონსტიტუციით, ისინი არიან ჩვენი მოქალაქეები, ისეთივე თანასწორები, როგორც ჩვენ და მე და შენ ვართ, მაგრამ პოლიტიკური აქტივიზმი LGBT დროშით არის აბსოლუტურად სხვა რაღაცა და ხშირ შემთხვევაში ექსტრემიზმში გადადიან. იმიტომ რომ მათი მიმართება საზოგადოების სხვა წევრების მიმართ აბსოლუტურად ნულოვანი ემპათია აქვთ და ყველაზე აგრესიულები არიან. ნუ შეუძლებელია რა ამ ადამიანებთან ხშირ შემთხვევაში კომუნიკაცია. იმიტომ კი არა რომ მათ რაიმე ტიპის ისა აქვთ, პრობლემა აქვთ ფიზიოლოგიური. არა, იმიტომ რომ ისინი არიან იდეოლოგიზირებულები და არიან აგრესიული აქტივისტები. მეც ესე ვფიქრობ, ეხლა პრინციპში მინდოდა რაღაცაზე შეწინააღმდეგება, მაგრამ ვერაფერზე ვერ შეგიწინააღმდეგე. ბოლოს მოდი დავასრულოთ, რადგან ბოლოსკენ მივდივართ. აი პრეზიდენტის გამოსვლით. მოკლედ ნახე შენც პრეზიდენტის გამოსვლა და ნახე ამ გამოსვლაში, რომ 29 დეკემბრამდე უნდა შეთანხმდეს ბიძინა ივანიშვილთან, კობახიძესთან ახალ არჩევნებზე. პირველ შეკითხვა რატომ 29-მდე და მეორე, როდესაც გავა ეგ დრო 29-ის შემდეგ. წავა, როგორ გგონია ეს ბლეფია ეხლა რასაც ეს ეკეთებს თუ რაღაცა შანტაჟის რაღაც მექანიზმია თუ მართლა აპირებს წინააღმდეგობას? მე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში თავს ვიკავებდი სალომე ზურაბიშვილის კრიტიკისგან, ელემენტარულად იმის გამო, რომ ძალიან დიდი როლი მაქვს ნათამაშები მის არჩევნებზე, რომ მას მოეგო. და ნუ უბრალოდ ჯიუტი ადამიანი ვარ და უკან არ ვეხევდი და ნუ რაღაცა ვხვდებოდი, რომ ძალიან საშიში ქალია, ძალიან საშიშრია ჩვენი საზოგადოება, ჩვენი ქვეყნისთვის. აბსოლუტურად არაფერი მას საქართველოსთან პრაქტიკულად არ აკავშირებს. ის არის პირდაპირი მოვლენილი აგენტი. ანუ ის მოქმედებს როგორც უცხო ქვეყნის გავლენის აგენტი. პირდაპირი გაგებით. ანუ წინაზე რაღაც შეფარვით ამას ვამბობდი, რომ რაღაც სხვანაირად არის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ არა. ის არის ძალიან სახიფათო ადამიანი, რომელმაც მოუწოდა ბავშვებს გამოსულიყვნენ აგრესიულ აქციაზე და მიეღოთ მონაწილეობა ამ აქციაში, იმიტომ რომ მას ესმის, რომ ბავშვების კონტროლი გაცილებით უფრო რთულია და ბავშვები შეიძლება რაღაც ეტაპზე თუ მათ სწორად იდეოლოგიზირებას მოახდენ, იყვნენ ძალიან აგრესიულები. ადვილია, რთული არა. ხო, ნუ ხო, მართალი ხარ, ადვილია. ამიტომ ნახე, მე რა რისი თქმა მინდა საბოლოო ჯამში, რომ ეხლა ეს სასაცილო განცხადებაა, ეხლა საბოლოო ჯამში რა უნდა გააკეთოს, ფეხების დაღვრა დააბაკუნებს, ანუ როცა დადგება 29, ამოეწვერება საპრეზიდენტო მანდატი, გამოურთავენ შუქს და ხო გაიყინება იმაში, გამოვა გარეთ. ანუ ხო ჩაიკეტე, რამდენი ხნით ჩაიკეტებ, ნუ არ ვიცი, სიგიჟეა აბსოლუტურად, რას დაპირებს? ვერ ხვდები. ანუ სახელმწიფო ინსტიტუტები გააგრძელებენ მუშაობას, ეს ქალი წავა თავის ქვეყანაში, საფრანგეთში და იქ გააგრძელოს მემუარების წერა. არაფერს არ ვერჩით, უბრალოდ ჩვენი ქვეყნის რყევას და ნგრევას თავი დაანებოს უნდა უბრალოდ რა. და რაც შეეხება ამ განცხადებას ეხლა რომ სასახლეში რომ დაიბარა ბიძინა ივანიშვილი, ნუ ეს სიგიჟე არ ვიცი, ეხლა კომიკურიც არ არის რა. არაა ჯანსაღი უბრალოდ ამაზე ლაპარაკი. ჩემი აზრით 29-მდე იმიტომ აპირებს, იმიტომ უნდა რომ ეს პროცესი, ესე ვთქვათ, 29-მდე მოგვარდეს, რომ თვითონ დარჩეს თავის თავად ცხადია პოლიტიკაში, ეს ერთი და მერე მეორე ალბათ რაღაცა რადიკალურის გაკეთებას აპირებს მანამდე, უფრო სწორად თუ არ მოხდება დავუშვათ ეს შეხვედრა, რა ვიცი რა რადიკალური რაღა უნდა გააკეთოს, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ამით გაინადგურებს თავს. მისი მთავარი ამოცანა არის მისი კარიერის გადარჩენა და ამ კარიერის გადარჩენა არის ერთადერთი საშუალება, რომ დარჩეს პრეზიდენტად ან პირველ პირად პოლიტიკურ იერარქიაში. რა საინტერესოა თვითონ არჩევნებში მთავარი პრობლემა. ვიცი, იყო ის, რომ ომზე რამოდენიმე განცხადება ქონდა. ალოგიკური რა, იქ პარტია სხვა რაღაცას ეუბნებოდა, რომ ეს ამაზე არ ილაპარაკო და გამოდიოდა და პირველი რასაც ამბობდა ომზე ილაპარაკობდა. და ეხლა აბსოლუტურად სხვა პოზიციებზე დგას ეს ქალი და ანუ იმის თქმა რომ ადრე პატარა იყო და მერე გაიზარდა და გაცნო მე არა კარიერისტია რაც კონკრეტულ მომენტში ჭირდება იმას ილაპარაკებს. მის კარიერას რაც დაჭირდება და ძალაუფლებაში ყოფნას იმას ილაპარაკებს და არის ძალიან სახიფათო. ნუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია რა, ყველას უნდა ესმოდეს რომ საქართველოში ისეთი რამე არავის არ უკადრია და ბავშვების აქციაზე არავის არ დაუძახია რა. ეს ძალიან სახიფათო ზღვარია. რაღაც ეტაპზე წითელი ხაზები არსებობს ამ საზოგადოებაში, რომ არ შეიძლება რაღაცეების კეთება. მე ეხლა სადაც ვაშაძემ ის თქვა, რომ შვილებს მოუწოდა, რომ მშობლები დაგმეთო, ეს ეგეც საჯარო განცხადება პრინციპში არ მახსენდება. შეიძლება ეგ შიდა ლაპარაკები იყო, მაგრამ ეს საჯარო განცხადება, მშობლები შეარცვენო თუ დაგმეთო. ნუ ეს არის ეს რა პრაქტიკულად ეს არის, რომ ადამიანებს უვარდები ოჯახში რა. და ანუ ბავშვებს უჯანყებ ოჯახებს. ანუ მეტი ბოროტება რა შეიძლება ადამიანმა გააკეთოს. მართლა მაინტერესებს უბრალოდ ხო შეიძლება რომ ამ დისკურსს მართლა გაგრძელება ქონოდა და მართლა ისე მომხდარიყო როგორც მათ სურდათ. უფრო მეტად ბოროტება რა შეიძლება გააკეთო პოლიტიკაში, რომ გითხრან რომ შენ აღარ უნდა იყო ამ პოლიტიკის ნაწილი. დიდი მადლობა. მადლობა. იმედია თქვენთვის ეს ფორმატი საინტერესო იყო, აქტიური გამოვიდა, დინამიური იყო. შემდეგში აუცილებლად იმას გავითვალისწინებ, რომ თქვენი შეკითხვებიც იყოს აქვს. წინასწარ ვიტყვი ვინ იქნება სტუმარი და აუცილებლად ამ შეკითხვებს დავსვამ ხოლმე. იაქტიურეთ კომენტარებში, დაწერეთ თქვენი აზრი და აუცილებლად განვიხილოთ ეგ საკითხები. მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.